რესპუბლიკური პარტიის წევრმა თინახიდა შელმა თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე ის ფართობი დაათვალიერა, სადაც ახალი სარკინი გზო მაგისტრალი უნდა აშენდეს. საკრებულოს ოპოზიციონერი დეპუტატი ადგილზე იმ მესაკუთრებთან ერთად მივიდა, რომელთა საკუთრებაშიც არსებულ ტერიტორიაზე მაგისტრალმა უნდა გაიაროს. ხიდაშელის განცხადებით სახელმწიფო მიწათმფლობელებს საკუთრების სანაცვლოდ ძალიან მცირე თანხას თავაზობს. რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერის განცხადებით სახელმწიფო მიწის მესაკუთრებს ყოველ კვადრატულ მეტრ ფართობში მხოლოდ 6 ლარს უხდის. А გასაპროტესტებელი არის ერთი მთავარი რა. აქ მე 6-ზე 8-ზე კი არა ლაბაკი. შეფასება უნდა მოხდეს ისე, როგორც ამას ითხოვს IBRD-ის წესები, ევროპის ეროვნული ბანკის წესები, როგორც ზოგადად საქართველოს ასევე შეერთებულია და მიღებულია შეფასების საერთაშორისო სტანდარტები. თუ ხდება რაიმე ფართო მასშტაბიანი და მნიშვნელოვანი სახელმწიფო პროექტის განხორციელება, საერთაშორისო წესები ამბობს, რომ მესაკუთრების დაკმაყოფილება უნდა მოხდეს ადეკვატურად საფაზრო ფასის შესაბამისად და იმ პარამეტრის გამოყენებით, რომ იმავე გეოგრაფიულ არეალში, ანუ იმავე ქალაქში შეძლებენ ადეკვატური საკუთრების შეძენას.